მოგესალმებით, მე გახლავართ რენა ინტეგრაციული მედიცინიდან. ანუ ინტეგრაციული მედიცინა ნიშნავს, როცა მედიცინის გაერთიანება ხდება იმისთვის, რომ უფრო საუკეთესო შედეგი მივიღოთ, ვიდრე ერთი კონკრეტული მედიცინით. წარწერებს როცა ვაწერ Facebook-ს ლაივი არ მიაქვს, ამიტომაც გადავწყვიტე, რომ წარწერების გარეშე რაზე ვილაპარაკებთ ამ ვიდეოში. ამ ვიდეოში ჩვენ ვისაუბრებთ იმ ადამიანებისთვის, ვისაც სჭირდება ღვიძლის გაწმენდა, ვისაც სჭირდება ქოლესტერინზე დახმარება, ვისაც სჭირდება პარაზიტებისგან წმენდა, ვისაც სჭირდება ლიმფის და სისხლის წმენდა და ვისაც აქვს ზოგადად ქრონიკული დაღლილობა და ასე შემდეგ, ტარამ-ტარამ მრავალჟამიერი. ძახვლადაზე ფასდაკლება არის ისევ ჯერჯერობით, იმიტომ რომ ყველამ ვერ მოასწრო შეძენა და დანარჩენი ეხლა ჩვენ ჩამოვასხათ ჩვენი ნაყინები, რომელიც ძალიან კარგია ღვიძლის საწმენდად ქოლესტერინის დროს, ძალიან კარგია პარაზიტების დროს, სისხლის გასაწმენდად, ქრონიკული დაღლილობისთვის და ზოგადად ანთების საწინააღმდეგოდ და მოკლედ კუჭნაწლავის შებერილობებისთვის და ეგეთი რაღაცებისთვის. ნაწილი ჩამოვასხი. წეღან ნაწილი ჩამოვასხი, ჩანს აქ რომ ნაწილი ჩამოსხმული მაქვს და და ნაწილიც უნდა გავაგრძელოთ ეხლა. ესე. Hi everybody. How are you? Me fine. Так. საჩუქრები იქნება, რა თქმა უნდა, ძირითადად საჩუქრები არის ხოლმე იმ მომხმარებლებისთვის, ვინც აი ლაივებს აზიარებენ, ჩვენ ვიდეოებს აზიარებენ, ჩვენ პოსტებს აზიარებენ. მერე ესეთ ადამიანებს ჩვენც ვჩუქნით ხოლმე რა, რაღაცებს. ამიტომ გახსოვდეთ, რომ თუ კი რაღაცა ჩვენ ვიდეოებს გააზიარებთ, მერე თქვენც საჩუქრებში ეხლა ზოგს მუცლის შებერილობა აქვს და მაგაზე ჭირდება საჩუქარი. ზოგს ქოლესტერინი აქვს და მაგაზე ჭირდება საჩუქარი. ზოგს სახსრების ტკივა, მაგაზე ჭირდება საჩუქარი. ზოგს პეტრე და ზოგს პავლე და ასე შემდეგ. ამიტომ ისინი ვინც ჩვენს ვიდეოებს აზიარებენ, ყოველთვის რო ვეკითხებით რა გჭირდება. ეხლა ყოველთვის კი არა გვაქვს საჩუქრები, მაგრამ ამ ეტაპზე გვაქვს. ზოგს რა სჭირდება, ზოგს რა სჭირდება. ხო.